Тукаанаас асамхлууд Твитром Правда би сейчас ахад гадгэнэлба даушлуудандаа икнэс снобили. Урон гадгүй мартот рад ит ходи тамаза рад ми гачни атром эс правда би сейчас ахад гадгэнэлба рис даушлуудэ. Яс ჩვენ დავაყენეთ ჩვენ გამოგა ფარდების შესახებ დადგენილის დაუშვება ცნობის თაობაზე, რადგანაც იგი არის უსაფუძვლო, არამოტივირებული და მასში წარმოდგენილი მტკიცებულებები, ანუ მოწმეთა ჩვენებები, ალბათობის მაღალი ხარისხით ვერ ადასტურებენ, რომ პირმა ჩაიდინა დანაშაული. ანუ ყველა ჩვენება არის ზოგადი, არც ერთი მოწმის ჩვენებაში არ არის კონკრეტულად მითითებული, რომ მამა იუთამა ჩაიდინა რაიმე კანონ საწინააღმდეგო ქმედება. აგრეთვე ფირები, რომელიც სტანდარტულია საქმის მასალებზე, მე მათი წარმომავლობა დაუდგენელია, აგენტურობა, რელევანტური შესაბამისობა, ფაქტიურად წარმომწყარო მოტორების ეს ყველაფერი არის ეჭვის ქვეშ. აქედან გამომდინარე ბრალდების ფორმულირება არის ძალიან მწირი, სულ ნახევარგვერდზეა ჩამოყალიბებული დაუსაბუთებლად მარტივად. და თქვენ თქვით ასე, რომ უპატრიცემულობა არის ეკლესიის სამე გამოხატულა, აი ამაზეც რომ ითქვა. იციტაშია საქმე ბრალდების შესახებ დადგენილებაში მითითებულია სასულიერო პირი. თუკი მოიხსენიებთ პირს როგორც სასულიერო პირი, მაშინ ის მისი წოდება თქვა რა ხარისხის არის აყვანილი. ხო ამ შემთხვევაში მამა იუთამი გახლავთ იღუმენი. მაშინ პატრიცემობა თუ ასე კონკორდანტის პირობის დარღვევა ხო არსებობს შესაბამისი შეთანხმება სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის. აქედან გამომდინარე მოიხსენიოთ ის მაშინ იმ წოდებით და შემდეგ ასევე საერო სახელი. თუ ამბობთ სასულიერო პირი, თუ არა კი ბატონო თუ საერო პირია, აქედან გამომდინარე ესეც გამოხატავს რაღაც ერთგვარო პატრიცემობას ეკლესიისადმი, რელიგიისადმი და საერთო სახელმწიფოსადმი. დარწმუნებული ვარ მათ სამართლიანობაში და მათ საქციელში, რომ ისინი მათ მიქმედება უკანონო არ არის. ისინი იყვნენ თავის ერისთავებზე და მათი მოზრდობით და მათი ქადაგებით შეიძლება ის ბევრ დანაშაულს და ბევრ კრიმინალს უარც და საზოგადოება ვიდრე პირიქით თქვა დასასწრეს ამ დანაშაულებები მათ. და ზოგადად მათ მიმართ სადგენილი ბალდები მიმაჩნია ყალბა, გაყალბებულა. რაგულის ხო? აი ზოგადად ეს კადრები თქვა, რაც მათ მიმართ იყო თქვა წარმოდგენილი, რომ ისინი რაღაც ასე თუ ისე რაღაც გარკვეულ ქმედებებში არიან დანაშაულები, ეს ყველაფერი მიმაჩნია სატელევიზიო გაყალბებულ ფაქტად. მოვითხოვ, რომ ისინი განთავისუფლებული იყვნენ და მათი გარწმული ბალდება არ მიმაჩნია გამართლებული. აი ეს ტრადიციული სამოსით თქვა, რაც გამოხატავთ თანგან. მე გახლავთ ჩოკოსა და საზოგადოება. ია. საზოგადოების სახელით ქუჩა ცხადებთ ყარდაჭერას ჩვენს მართმადებელს. ალბათი რო გადაიდო მის. ჩვენ გია მაგრამ ის ჩაბა. აი ეს შეიძლება.